რავი, ლადო, იმაშვებიან რა, ანუ ეხა ჯერჯერობით იღრინებიან, მაგრამ მგონი დაალაგებენ ტრაკებს, არ ვიცი. თუ არ დაალაგებენ და კიდე შეგვასკდებიან ერთხელ. და რას იღრინებიან რაო? ნუ ეხა არ ეგუებიან იმას, რომ უგებთ რა და ნუ ეხა რა ქვია, დაბოღმილები არიან და რაღაცეებს კუჭკა-კუჭკა დადიან და ჭრიჭინებენ, რომ კიდე სხვა პოსტზე ვცადოთ ეხა რაღაც ყრილობა მოვიწვიოთ და ასე. ჩვენ შეუთვალეთ, რომ მე ყრილობა კარგად არ დამთავრდება თქვენთვის და არავისთვის თქო, ვაფშე პარტიისთვის თქო და ეხა ყრილობა და რა კიდე ბავშვები არიან. აუ ჩვენ ვეუბნებით, რომ ეხა შიდა კონფლიქტის გარეთ გამოტანა არავის არ აწყობს ეხა თუ ვინმეს აწყობს და ვინმე მაგას გადაწყვეტს, თვითონ იქნება პასუხისმგებელი. ამიტომ არის ესე რა. ხო და მე იმედი მაქვს მაინც დაალაგდებიან რა ვიცი. და ვინ არის ამის ინიციატორი? ისა სათვალეებიანი თუ ნუ ეხა მიშა არის კაცო, ვითომ მიშა არის, ვითომ ეხა თვითონ არ ჩანს, მაგრამ მადეიშვილი, ვაშა ლომიძე, იქ მურთაზა ზოდელავა, მაქაური პროჭები საყვარელიძე ვინც არიან აი. და ციხიდან ბაჩო და რაღაცა ნუ. ყველა ერთად რო აი ბოკერია, მე, გიგი, გიგი ისა, აი ამათ ჩვენ სასტავს ასე ვთქვათ გვებძვიან და უნდათ ჩაჩოჩება და ეხა. ჩვენ ვეუბნებით, რომ შედეგი თუ გინდათ არჩევნებზე, აგერა ვარ და თუ არა და შეიტენეთ ტრაკში და ვნახოთ რასაც იზამ თქო თქვენ დედაც მოთქო. არა, რაღაცა ის არის თუ რაღაც ყლეობა რა, неправильно. ხო, ყლეობა იმის მაგივრად ბიძინაზე ფიქრობდეს, ჩვენზე ფიქრობს ტიპი და ვაფშე ჯერ ერთი ოდესაზე ფიქრობდეს უნდა წესით. მერე ბიძინაზე და ბოლოს ჩვენზე და რავი, პირველ რიგში ჩვენზე ფიქრობს და მერე ყველაფერ დანარჩენზე და რა. ეჭვიანობს რა. ხო და რას ეჭვიანობს რა, მაგის კამანდა ხართ, მაგის. ნუ ეჭვიანობს, რომ ისე დავლაგდებით, რომ ეგ აღარ დაგვჭირდება. ეჭვიანობს, რა ვიცი, ეს გიჟი არის. ნუ ეხა ეგ აღარ დაგჭირდებათ, ეგ რო აბსურდია, ხო იცის თვითონაც რომ ეგ სულ დაგჭირდება. არ იცის ეტყობა, არ იცის რა, რას იზამ ეხა? იმის ტვინში ხო ვერ შეცვლი რაღაცას. არა, ესენი აგიჟებენ. აბა რა თუნდა უნდოდეს ეხა? რა თუნდა უნდოდეს ბაჩოს და იმის ადეიშვილის დალაგებული პარტია რა არ გამოჩნდება რომ ბაჩო და ადეიშვილი ალაგებენ თუ რა და ხალხი აღფრთოვანებით შეეგებება ამ ორი დიდი მოღვაწის ქართულ პოლიტიკაში გაბლატავებას ისევ თუ რა იქნება ეხა? იმის მაგივრად ყველანაირად მალავდეს და აჩოჩებდეს თავის ყოფილ პაზორნი ძალოვნებს, ისევ იმათ ეყრდნობა და მარტო იმათი იმედი აქვთ. ანუ იყოს ეხა რა უყოთ ეხა ჩვენ. ხო და ნუ აი რატო ჭირს ესე, აი ჭკვიანი კაცია, აი რატო ჭირს ესეთი, აი რა ბოზიში. გიჟია რა, გიჟია ხელისუფლების გიჟი არის. გასაგებია ხო არ კარგავს ამ ხელისუფლებას ვერ გავიგე თვითონ არ ჯანმრთელ ძალას დაეყრდნობს, მაგრამ მონები უნდა ლადო, არ უნდა ადამიანები რომლებიც ჯანმრთელები არიან და ჯანმრთელად ელაპარაკებიან და რაღაცაზე წინააღმდეგობას უწევენ და რაღაცაზე არას ეუბნებიან. არ უნდა მონები უნდა და ჩვენ მონები ვერ გავხდებით და ვინც ყავს მონები იმათ ეყრდნობა რა მონურ პონტში რა. არ ვიცი რა ყრეობა რა. ა სამ კვადრატულ მეტრში მჯდომ გიგის ებძვის იქიდან და ეხა რა ვიცი. მაგდენი ნამუსიც არა აქვს, რომ გიგისთან ბრძოლა არ იკადროს, რა ვიცი. რეკავს ხალხთან და ეუბნება, რომ ეგ უგულავას ხალხია და უგულავას ხალხი. არა, რაღაც გიჟია პროსტა რაღაც. არა ეს ნუ ამის აჩემება თუ არის ეს კაი ხანი არ დალაგდება მაშინ შენ. დალაგდება თუ მიხვდება რომ აზრი არა აქვს დალაგდება. ნუ მიხვდა ესე თავისით ვერ მიხვდება, იქნებ ვიღაცა ან გიგა და შენ ჩამოხვიდეთ დაელაპარაკოთ, დააწყნაროთ და ამშვიდეთ, რაღაცა ეგეთი იქნებ ქნათ გოგას. ნუ ეგრეც ვიზამთ ალბათ, მაგრამ შენ არ იბაზრო ეხლა მანდ ქართველებში არაფერი. არა ბიჭო, რა უნდა ვიბაზრო, შენ ღადა ობშე ჩემ. ღადა დენის მიტან მომტანი. არა ბიჭო, რა უნდა ვიბაზრო შეში ხო გადარე ამათთან რამის თქმა როგორ შეიძლება ვაფშე შენ. ას მელა მაგის თქმაც არ გჭირდება შენ. არა ბიჭო. სწორედ სჭირდება. ნუ ამას რაღაცა პატარა ჯგუფი ყავს მალადინაკური ან ვაშაძეს, მაგრამ ნუ ძირითადად გამოყლეებული ბავშვები არიან. ხო, ნუ კამსამოლი რა. კამსამოლია რა. თვითონაც როგორ კამსამოლიც არის, ეგეც სასწავი ყავს. თვითონ კატასტროფაა, ბოზიშვილი იყო პროსტო. ო, ჭიათურელი ნაგლი კომკავშირელია რა, მეტი არაფერი არ არის. ღირებულებების და პრინციპების გარეშე ვაფშე ტიპი. დამოთქვა. ნუ კარიერისტი, კაროჩე. მეტი არაფერი არ. რავი, გოში მე თუ დამინჯერებთ, აი ჯობია რომ შენ და გიგამ. კი,. კი, გავაიასნებთ რაღაცას დაველაპარაკებით. აი, ვასილიჩმაც თუ გარისკა და წამოვიდა, აი თქვენ სამნი რო დაუჯდეთ. ვასილიჩი ვერ ჩამოვა, მაგრამ ნუ გარესიო გიგა ჩამოვა. დაველაპარაკებით. შენ არ გინდა, ხო? ბიჭო, რავი, მე ვაფშე უფულოთა ვარ ეხა და ეგ მაქედან მე არაფერს არ იმას მიწევს და რაღაც თუ მოვახერხეთ აქედან რა ვიცი შეიძლება. ხო, ნუ მოკლედ შეხედე შენც და თუ მაგას გააძრობ, რასაც მე გეუბნები, რომ ამას დაელაპარაკოთ, ძალიან კარგი იქნება. აი დაჟე ჩხუბით და იმითიც რო დაიწყოთ, მაგრამ ბოლო-ბოლო რო დალაგდეთ, მე მგონი ღირს რა ეგ. შეიძლება ვნახოთ, შევხედოთ. ხო, აი ლოზიშვილი, რა ვიცი, მე ეგრე მგონი ყოველთვის ლაპარაკი მაინც ყველაზე კაი პუნქტია რა, ვიდრე ესე შორიდან რაღაცა ისე. აი, არაფერი შორიდან არ იყო, კაცო, მანდ ვიყავით და ველაპარაკეთ ტკბილად და მშვიდად და მერე ისევ გააკეთა ეს. ვნახოთ რა, შევხედოთ. ბიჭო, ესენი აგიჟებენ ბოზიშვილი ვიყო, მე ხო ვიცი აქ რა ვითარებაა რა. ესენი აგიჟებენ ამას, ეს სასტავი რა, ეს ვაშაძე და ეს სასტავი აგიჟებენ. ეს დედა მოტყნული ეს სათვალეებიანი გლავნი პროჭი. კი, ეგ არის გლავნი. ეგ არის გლავნი, ეგ თესლი ეგ ასე. ეგ თესლი.